იუსტიციის მინისტრი დათა ახალაიას ფას დაუდებელი ინფორმაციის მფლობელად მიიჩნევს. Ამის შესახებ თეა წულუკიანმა ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გადაცემა პოლიტმეტრში განაცხადა. მინისტრის თქმით, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილმა მაღალჩინოსანმა ბევრი რამე იცის, თუნდაც გირგვლიანის საქმეზე. Თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობის სანაცვლოდ ახალაიასთვის გარანტიების მიცემას იუსტიციის მინისტრი მიუღებლად მიიჩნევს. Да, амит, мусам, ам. Გამოძიებასთან თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, ყველას ევალება და ეს არასდროს არ იქნება ჩემი აზრით რაღაცის სანაცვლოდ. Დათა ახალაიაც პრეზიდენტის არ იყოს, ძალიან ბევრი ინფორმაციას ფლობს, მათ შორის თუნდაც გირგვლიანის საქმეზე, სხვა რომ არ დავასახელოთ, და მისი მონაწილეობა და თანამშრომლობა დაარქვით თუ გნებავთ თუნდაც ამ საქმეში და ბევრ სხვა საქმეში იქნება ფასდაუდებელი. Убралот и сакамде схватежорис ძალიან ბევრ სხვა ადამიანთან ერთად ინარჩუნებს საოცარ, ასე ვთქვათ, პოზიციას, რომ ის არ ამბობს რაც იცის. Თუ კი მას არაფერი არ აქვს საკუთარ თავთან სასაყვედურო გირგვლიანის საქმეში, მე არ მესმის რატომ არ ამბობს იმას რაც იცის. Არა და მან ბევრი რამ იცის.